დღეს არის ხსენება წმინდა ვასილი დიდისა. მას წმინდა იოანე ოქროპირთსა და წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველთან ერთად მსოფლიოს დიდ მღვდელმთავარს უწოდებენ. ვასილი დაიბადა ღვთისმოშიშ ოჯახში, სადაც 10 და-ძმა აღიზარდა. ხუთი მათგანი შემდგომში წმინდანთა დასში შეირაცხა. ჯერ მშობლიურ ქალაქში, კაბადოკიის კესარიაში მიიღო განათლება უფლის რჩეულმა. შემდეგ კი ათენში განაგრძო სწავლა, სადაც დაუმეგობრდა წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველს. წმინდა ბასილი რიტორი იყო რიტორთა შორის უწინარეს საფილოსოფოსო ისა სწავლისა და მღვდელ იყო ქრისტიანეთაი. სწავლის დასრულების შემდეგ თავის სამშობლოს დაუბრუნდა, მოინათლა და მედავითნედ დადგინდა. რამდენიმე ხნის შემდეგ მან დააარსა ძმათა საცხოვრისი და მეგობარი წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი მიიწვია იქ. წმინდანები ძალიან თავშეკავებულად ცხოვრობდნენ, ეცნობოდნენ ორიგენეს ნაშრომებს. მრავალი ისწრაფოდა.